მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. ასეთ თემაზე: რა სითხოვს სამყარო თქვენგან, რატომ ხდება ის, რაც არ გინდათ რომ მოხდეს, რატომ არ ხდება ის, რაც გულით გინდათ რომ მოხდეს. Taro gaishleba skemis mikhedvit. Darchit videos bolomde. Miquret misminat, sheileba tkvenze iqos es informatsia. Sheileba tkventvis gashgerdes es informatsia. Tkvens situatsias miesadagos. Agretve gamoizeret arxi, vitsats ar gamogizeriat, rom ar gamogchet ai eseti taro sajaro gashlebi. Davitsqt. Osho zen taro gaishleba skemis mikhedvit. Პირველი შეკითხვა: თქვენი სულიერი მდგომარეობა, თქვენი ფიქრები, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო? მეორე, ჩემს ნაცერს მე თვითონ ვერ ვარგავ. ხო, როგორი ენერგიით გავსებთ ეს ფიქრები? Anu, ესე იგი, პირველი შეკითხვა ხო იყო თქვენი სულიერი მდგომარეობა, თქვენი ფიქრები. Მეორე, როგორი ენერგიით გავსებთ ეს ფიქრები? Ზოგჯერ ადამიანს მოსდის ისეთი ფიქრები, რომ აი ენერგიას კარგავს, იღლება. Მესამე, რამდენად სიკეთის მომტანია ეს ფიქრები თქვენთვის? Მეოთხე, რამდენად ასრულებადია ეს ფიქრები? Îmi spun tu așa, tu rătcam unde ești picrebit, când oțneba zarmoat gânsco, ramdina da srule bătia, ești când picrebit tu oțneba. Și elba picrebi treiale de zarsul și magalitat, răgătăm tăc imne ulit zarsul irat mohta, magram și elba picrobdet când oțneba ze magalitat realizebat oțneba ze an, mumavlis răgătăm movle nevzerumeți gîndatrom dat gest când scorebaș. Mehute. Რას მოგიტანთ ეს ასრულებული ოცნება? Რას მოგიტანთ ეს ფიქრები? Იმ შემთხვევაში თუ თქვენი ოცნება და თუ ასრულდება, იმ შემთხვევაში რას მოგიტანთ? Რამდენად მნიშვნელოვანია მისი ასრულება თქვენთვის? Აბა ნახოთ, ერთი საინტერესოა. Რამდენად გაგაბედნიერებთ? Მეექვსე, როგორ ხედავთ ტარო, ანუ სამყარო? Როგორ ხედავთ ტარო თქვენ ახლა, ანუ სამყარო? Ესე იგი, სამყარო გველაპარაკება ტაროს საშუალებით, ხო? Რაღაცა ესე გამოდის. Ინფორმაციას ვიგებთ ტაროს საშუალებით. Ქვეცნობიერი ვერ მუშაობს და მიუმართავთ ტაროს. Ქვეცნობიერი ადრე მუშაობდა, ადამიანს უმუშავებდა ძალიან კარგად ქვეცნობიერი, მაგრამ ამ ცხოვრებისეულმა ყოფითმა პრობლემებმა და საფიქრალმა წალეკა ეს ყველაფერი, ტელეპათიური და ქვეცნობიერი შეგრძნებებიც. Da, amitom miuvmartavt chven taros. Zalien samtsukharoa, magram aisia. Tu chven davuakhlovdebit samqaros, chveni lotsvebit, chveni meditatsiebit, mashin chven taro agar dakvchirdeba. Da chveni kvetsnoberi imdenat imushaveps, rom ai am informatsias mogvatsdis chveni mparveli angeluzi, chveni intuitsia, chveni kvetsnoberi. Meekse, rogor khedavt taro, anu samqaro, es ari meekse, meshvide. A, მეექვსეში იქნება ნახეთ კიდევ რა. Ესე იგი, როგორ ხედავთ ტარო, ანუ სამყარო, გადიხართ თუ არა ცხოვრებისეული გამოცდების გზას და როგორია ეს გზა? Აქ დამატება დამჭირდება ალბათ კიდევ ერთი არკანის. მეშვიდე, ტაროს რჩევა. Კარგი შეკითხვებია, მე ვფიქრობ. Აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. Დავიწყოთ. Პირველი: თქვენი სულიერი მდგომარეობა, თქვენი ფიქრები. Ნახოთ აბა ერთი, თქვენი ფიქრები როგორია? თქვენი სულიერი მდგომარეობა. Აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც წყურია ცხოვრება. Რომელიც ფიქრობს, რომ რაღაცა გზა რომ გავიარე, მე ვიმსახურებ ამას, რომ ეხლა მაინც ვიყო ბედნიერი.
თქვენ გწურიათ. თქვენ გწურიათ ბედნიერება. Bedinieri momavali, bedinieri gaghimeba, bedinieri sicili, bedinieri dghebi, bedinieri urtiertoba, qvelaperi bedinieri genatrebat. Es aris qvaviloba, ese kvia, tsisartqelas dedopalia, adamiani, romelsats gamouria, nu sakmaot bevri rame, sheileba itkvas erti tskhoreba ukve damtavrebuli gakt. Da, este scovreba, vnahot apaerti, rogoric zagakut gavlili. Rat unda vila paracoze, pirat rocet, arocem scheltari, da, șeliba informația gavikot. Meore, rogori energiit gavsept es picrebi. Anu, este tkveni sulierim tgomarobat, tkveni picrebi, ho, a jakvel na ceame githa. Tkveni sulierim, tkveni picrebi. Nahet, rogori picrebi, chans, act tkveni. A jak chans. Adamianis picrebi romelits. Mengoni hedaut hom inda ianis energiebi, kalori de mama katsuri energiebi. Da es eheba urtiertobas, es eheba skesta balans, harmonizirebas. Rotsa adamianeps undat rom taviant pirat sakitkhebshi iqos harmonizatsia. Harmonizația, gageba, urtiert gageba, bedinieba, magram, samsuharot, es araris. Amastan dakavshirebit tkven gakt diskomforti. Sulieri diskomforti. Sheileba is dakavshirebuli iqos zalyan dit siqvarultan da esets diskomfortia tkventvis. Ramdenatats spirovnebis gafanateba chota ar iqos diskomfort shegikvnit, imito ro sheileba tkven zalyan giqvardet da იგივეს ითხოვთ თქვენი პარტნიორისაგან, მაგრამ იმას არ შეუძლია ასეთი სიყვარული თქვენ რო გიყვართ და რაკნას. აი ესეც დისკომფორტია თქვენთვის. ეს არის თქვენი ფიქრები. დისკომფორტი ორი განსხვავებული ენერგიის შერწყმა. წყლისა და ცეცხლის ენერგიები წარმოიდგინეთ. წყალი აქროს ცეცხლს, ცეცხლი აშრობს წყალს. როგორი ურთიერთ გამომრიცხავია, ხო? Ძალიან რთული ურთიერთობა. მეორე, როგორი ენერგიით გავსებთ ეს ფიქრები? Ახლა ნახოთ, როგორი ენერგიით გავსებთ ეს ფიქრები. აი ნახეთ, აქ ესეთი სიტუაცია ჩანს. Ეს არის გაცნობიერებულობა, ცნობიერება. თქვენ ხედავთ ყველაფერს, რაც ხდება თქვენს ცხოვრებაში, მაგრამ არ ხართ უკმაყოფილი. უკმაყოფილებას გამოთქვამთ, მაგრამ რა, ვერაფერს ვერ აკეთებთ. თქვენი გონება არის დატვირთული აი ამ ფიქრებით. აცნობიერებთ ყველაფერს. და აბა ნახოთ, რამდენად გაქვთ თქვენ სურვილი აი ამ ფონზე, რომ ყველაფერს რომ აცნობიერებთ, ხო? Და თან რომ ფიქრობთ, რომ აი გადაჭედილია თქვენი გონება აი ამ რაღაცა ფიქრებით. Nahot, rarises, rapikrebia. Nahet, ai. Esaris, tsarsul și charcena. Tsarsulis pikrebit, daglilobat. Tsarsulis pikrebse, atenept, tsarsulis pikrebsi, agamept. Da, unde gamohuidet am tsarsulis pikrebit, da, asevekuia, ia, argans. Tsarsul și ceapcauce buli. Წარსულზე ჩაკაუჭებული ადამიანი. Ai, თავი აქვს ადამიანს დაკვადრატებული აი ამ წარსულის ფიქრებით. Ვერ აღწევს თავს. Ვერ აღწევს თავს ამ ფიქრებს. Arada თქვენ რომ დააღწიოთ თავი ამ ფიქრებს, ხო? Გელოდებათ დიდი სიმშვიდე, დიდი სულიერი სიმშვიდე. Დიდი თავის დაღწევა. Ai, ნახეთ, როგორ ღვთისმადლი გადმოდის თქვენ იმ შემთხვევაში თუ დააღწევთ ამ ფიქრებს თავს, მაგრამ დააღწევთ, გაქვთ ეს სურვილი? Ნახოთ აბა. Მესამე. Რამდენად სიკეთის მომტანია ეს ფიქრები თქვენთვის? Ნუ ეს ახაც გამოჩნდა, მაგრამ აბა ნახოთ, აქ შევეკითხოთ. Რამდენად სიკეთის მომტანია, აი, ამოვატრიალე ახლა ეს. Მე მგონი ხედავთ თქვენ, რომ არაფერს არ ვალაგებ მე ჩემს ნებაზე, ჩემს ჭკუაზე, ყველაფერს. Ეს არის ქართული დასტა.
და ყველა არკანს აწერია თავისი დასახელება. Მესამე შეკითხვა. Რამდენად სიკეთის მომტანია ეს ფიქრები თქვენთვის? Თქვენ ფიქრობთ, რომ სიკეთის მომტანია. Ნახოთ, აბა როგორი ადამიანი ხართ თქვენ. Მე თქვენ შეურაცხყოფას არ გაყენებთ, მაგრამ აქ არის ერთ-ერთი არკანი, რომელსაც ქვია სულელი. Სულელი, ეს პირდაპირ მნიშვნელობით კი არ უნდა გავიგოთ, ეს არის სამყაროს საყვარელი ადამიანი. Ეს არის ბრიყვი, ეს არის მიამიტი, ეს არის გულუბრყვილო ადამიანი, რომელიც აი ძალიან რომელსაც ძალიან გულთან მიაქვს თავისი რაღაცა პრობლემა, გრძნობა იქნება თუ რაც იქნება, ძალიან ამუქებს რეალობას, ძალიან ართულებს სიტუაციას. Თუ ვთქვათ, ვინმე შეუყვარდება, ძალიან იყვარებს ამ ადამიანს. Თუ ვთქვათ, რაღაცა სიტუაციაში აღმოჩნდება, ძალიან მიაქვს გულთან, აი ყველაფერთან დაკავშირებით არის ძალიან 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 გზნობიარე. Ვის უნდა ასეთი მგზნობიარება თქვენი? Მითხარით ოღონდაც, ვის ჭირდება? Გარდა იმისა, რომ თქვენ იზარალებთ თავს. Გულუბრყვილო ადამიანის ნაბიჯი, რომელიც არ ვიცი პირდაპირ უფსკრულის პირას არის. Უფსკრულის პირას და სამყაროს უჭირავს ეს ადამიანი, გესმით? სამყაროს უჭირავს რაღაცა სასწაულებრივად, რომ არ გადავარდეს, არ გადაიჩეხოს. სამყაროს ვუყვარვართ ჩვენ და ის ზრუნავს თქვენზე. გიგზავნით განსასწელზე ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ, ხუთჯერ გეუბნებათ და კარნახობთ, რომ მოდი ადამიანო აზრზე, მოდი. Კარნახობთ, რომ გაწონა სწორდეს, სტაბილური გახდეთ. Ნებისმიერ სიტუაციაში, გრძნობებში, სიყვარულში, ფულთან დაკავშირებით, ურთიერთობასთან დაკავშირებით, სიძვასთან დაკავშირებით, გაწონასწორდეთ. Სამყაროში ყველაფერი მოსულა, ოღონდაც ზომიერებით, გესმით? Თუ ზომიერებას დაიცავთ, ყველაფერი მოსულა სამყაროში. ყველაფერი. Უბრალოდ ზომიერება დაიცავით, ნუ გადააჭარბებთ. გაწონასწორდით. მეოთხე. Რამდენად ასრულებადია ეს ფიქრები იმ შემთხვევაში, თუ თქვენ თქვენს ოცნებას წარმოადგენს. Აი ეს ფიქრები. Რამდენად ასრულებადია ეს ფიქრები, სად არის მეოთხე? Აი მეოთხე. მეოთხე, რამდენად ასრულებადია ეს ფიქრები იმ შემთხვევაში, თუ ეს ფიქრები თქვენს ოცნებას წარმოადგენს. ამოვიდა არკანი, აი ასეთი, ცისარტყელას რაინდია ეს. აი ნახეთ. Არა, უკაცრავად, ცისარტყელას პაჟი. Ეს არის შენელებული მდგომარეობა. შენელებული. თქვენი ოცნება, თქვენი ფიქრები მართალია დროში არის გაწელილი, რაღაცა პერიოდშია გაწელილი. თქვენ კი გეჩქარებათ, მაგრამ ნუ ასე არ არის. Მაინც მიაღწევთ. Მიაღწევთ რაღაც ოდესღაც მიაღწევთ, მაგრამ მაინც მიაღწევთ. Ჟობს გვიან, ვიდრე არასდროს ხო იცით დათქვამია. Ალბათ ესია საჭირო, იცით? ეს ბედნიერება და ეს თქვენი ოცნება ეხლა რომ აგისრულდეთ, შეიძლება თქვენთვის დამღუპველი იყოს, იმიტომ რომ თქვენ არ ხართ პიროვნულად მზად. Შეიძლება თქვენზე უარყოფითად იმოქმედოს. ამიტომ სამყარო ძალიან კარგად იცის, როდის იქნება თქვენი სული აი ამისთვის მზად. ამიტომ ნუ იჩქარებთ, მიყევით ცხოვრებისეულ დინებას. ეს იყო მეოთხე, ხო? Მეხუთე, რას მოგიტანთ ეს ასრულებული ოცნება? Მეხუთე, რას მოგიტანთ ეს ასრულებული ოცნება? ხო, აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Თუ ეხლა აგისრულდებათ, მოგიტანთ აი ამას, გონების დაბინძვას, საერთოდ გონების დაბინძურებას, ქვეცნობიერების დაბინძურებას, დაბნეულობას, დაკარგვას ცხოვრებაში, სივრცეში. სივრცეში შეიძლება დაიკარგოთ აი ეს ოცნება, თუ აგისრულდებათ. Ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი ოცნება, შეიძლება ურთიერთობასთან დაკავშირებული, შეიძლება შემოგიტრიალდეთ თქვენ საწინააღმდეგოთ, ან ფულთან დაკავშირებით, ესეც შეიძლება შემოგიტრიალდეთ თქვენ საწინააღმდეგოთ. Მე ვამბობ ეხლა თუ აგისრულდებათ. Აბა ვნახოთ ერთი. თავის დროზე, როცა თქვენ სულიერად მზად იქნებით, მაშინ რომ ასრულდეს. Აბა ვნახოთ. Მე ვიცი, მესმის თქვენ გეჩქარებათ თქვენი ოცნების ასრულება. Რამდენადაც ყველას გეჩქარება, ხო? ჩვენი ოცნების ასრულება ყველას გეჩქარება. Იმიტომ რომ დრო გადის ძალიან მალე
Da, ყველას გვინდა რომ რაღაცას მივაღწიოთ ცხოვრებაში, სანამ ვართ. Ნახოთ აბა თავის დროზე, როცა ასრულდება, როგორი გრძნობთ თავს. Როგორი გრძნობთ თავს თავის დროზე. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ტრანსფორმაცია. Მე არ ვიცი თქვენ რა ჩაიფიქრეთ, რასთან არის დაკავშირებული, მაგრამ ამ ოცნების ასრულება გამოიწვევს დიდ ცვლილებებს თქვენ ცხოვრებაში, შეიძლება ითქვას ტრანსფორმაციას. Ახალი პერიოდის დაწყება, მეორე სუნთქვის გახსნა, ახალი ცხოვრება, ახალი სიცოცხლე. Კარმული რაღაცა ესეთი ცოდვებისგან გასუფთავება და ახალი ეტაპის დაწყება თქვენ ცხოვრებაში. Ვნახოთ ეს რა ეტაპი იქნება. Მე ხსე ხომ არ არის ეს შეკითხვა. Ხო, ვნახოთ. Კი, სამყარო დგას თქვენთან ახლოს, ნახეთ, თქვენთან მეგობრობს სამყარო, ახალი ეტაპი. Აი გაბწყინება, შეიძლება ითქვას გაბწყინება, მაგრამ ამას უნდა დაელოდოთ. დაელოდოთ, აი ნება გამოიჩინეთ, ნებისყოფა გამოიჩინეთ და მიიღებით ცხოვრებისეულ დინებას. Ვიზუალიზაციის პრინციპით, კი ბატონო, დაისახეთ მიზნად ეს თქვენი ოცნება, ოღონდაც ძალას ნუ დაატანთ, ხო, ძალადობრივად და აი ეს ძალი და ნერვების წყვეტით კი არა, მიიღებით დინებას, ნელ-ნელა იმოქმედეთ გონივრულად და ნაბიჯები გადადგით მიზნისკენ. Მიზან დასახულად. Მე შვიდე, არა, მე ექვსე დაგვრჩა. Როგორ გხედავთ ტარო? Anu samparo. Ხო, ესე იგი მე ექვსეზე გავჩერდით. Როგორ გხედავთ ტარო? Anu samparo. Ნახოთ. Როგორ გხედავთ ტარო? Anu samparo. Ესე იგი ჩვენ ტარო გვესაუბრება სამყაროს, უბრალოდ სამყარო გვესაუბრება ტაროს ენით, ხო? Მეექვსე ეს არის როგორ გხედავთ ტარო, anu samparo. Ну, რა თქმა უნდა, თქვენ ჩანხართ გამოცდილი ადამიანი. აი ნახეთ, რაღაცა გამოცდილება გაქვთ მიღებული, მაგრამ სწავლობთ კი ჭკუას. Ცდილობთ რომ ისწავლოთ ჭკუა. Მე მგონი ჯიუტობთ, ხო? Თუმცა იცით რა არის, რაც უფრო წლები მოგემატებათ, უფრო მეტად დაფიქრდებით აი ამ განვლილ ნაბიჯებზე, განვლილ გამოცდილებებზე. Და ეს გარდაუვალია. Რაც უფრო წლები გვემატება, უფრო მეტად სენსიტიურები ვხდებით ჩვენს გავლილ ნაბიჯების მიმართ. Რა გაგვიკეთებია, რა ჩაგვიდენია, რა შეცდომები გაგვივლია, რა აზრები მოგვსვლია თავში ამა თუ იმ სიტუაციაში, ვის როგორ მოგვცევი ვართ, ხო, ვისთვის რა გვითქვამს და ასე შემდეგ. ამას ყველაფერს გავაცნობიერებთ. Თქვენც ასე ხართ, დადგება თქვენ ცხოვრებაში პერიოდი, როცა აი ესე დაფიქრდებით თქვენ, დაფიქრდებით, აუცილებლად დაფიქრდებით. Ესე იგი, როგორ ხედავთ ტარო, anu სამყარო? Სამყარო ხედავთ ეხლა თქვენ აი ამ პერიოდში, რომ უკვე იწყება თითქოს თქვენი დაფიქრება და შეცნობა საკუთარი თავის. გადიხართ თუ არა ცხოვრებისეულ გამოცდების გზას და როგორია ეს გზა. Როგორია ეს გზა და აი ასეთია, გაწვალებთ. გაწვალებთ თქვენი თავი, თქვენი ვნებები, თქვენი სურვილები და თქვენ ჩახართ ეს ის საყვარელი ადამიანი სამყაროსი, რომელიც დაიღალა თქვენი დევნით. გადაყავხართ აი ესე ფრთხილად ერთი განსაცდელიდან მეორეზე, მეორედან მესამეზე, მესამედან მეოთხეზე და როდემდე თქვენ ხო უნდა შეგეძლოთ საკუთარი თავის გადაყვანა? უნდა შეგეძლოთ. Სამყარო გასწავლით. აბა ნახოთ ერთი მეექვსე, როგორ ესე იგი, გადიხართ როგორ ერთი წამი ცხოვრების გამოცდების, როგორია ეს გზა? როგორია ეს გზა, რა თქმა უნდა, ესეთია. Თქვენი სულიერი სიმწიფე დგება ნელ-ნელა, მაგრამ აუცილებლად. ეს არის გარდაუვალი. Ეს არის გარდაუვალი. Ნახოთ მე7 ტაროს რჩევა. რას გირჩევთ თქვენ ტარო? რასასწაულია ოშოძენ ტარო. Და თქვენ ჩანხართ საბოლოოდ აი ესეთი ადამიანი, რომელიც რომ გადახედავს წარსულს, გაეცინება. Რამდენი შეცდომები დამიშვია, ეტყვის საკუთარ თავს.
რამდენი შეცდომები დამიშვია და თქვენ გაერთობით, იცით, აი ამ ყველაფრით გაერთობით. თქვენი წარსულის გადადგმული ნაბიჯებით, უბრალოდ გაერთობით. Da, მე მაინტერესებს, ეს იგი, ჩვენ საუბრობთ, რა სითხოვს სამყარო თქვენგან, რატომ ხდება ის, რაც არ გინდათ, რომ მოხდეს. Ratom xteba is ratsar gindat rom moxtes, ratom xteba is ratsar gindat rom moxtes. Da saertot, es aris samqaros dauzereli kanoni. Qoveltus xteba is rats ar gvinda rom moxtes. Risits gveshinia rom moxtes. Qoveltus xteba is. Esia, imito ro chveni pikrebit vizidavt uarqopit movleneps. Vpikrobt uarqopitat ვიზიდავთ უარყოფით მოვლენებს. Ვართ პოზიტიურად განწყობილი, ვიზიდავთ პოზიტიურ მოვლენებს. Თქვენ თუ ფიქრობთ ყოველთვის იმას, რომ აი მაგათად პიროვნებასთან შერიგება გინდათ, ხო? Და ძალიან გინდათ. Მაგრამ თან იქვე ახვედრებთ თქვენსავე აზრებს, რომ არა, ის არ შემირიგდება. Არ შემირიგდება, იმიტომ რომ ამიტომ. Agar moxteba sherigeba gesmit, magram vizualizatsiis printsipi tu tkvens tvalzin atrialebt scenars rogorc kadri ise, rom tkveni sherigeba moxteba mas uqvarhart, mas enatrebit da am qvelapers khedavt ise natlat rom ai da im kadrebi is kadrebi unda daatrialot tkveni mkhedvelobis areshi, is kadrebi unda daatrialot rotsa kargat iqavit im pirovnebastan. Rom ის კადრები ისევ განმეორდეს თქვენს აი ეხლანდელ ცხოვრებაში. Მიხვდით ხომ რასაც ვამბობ? Ამას ქვია ვიზუალიზაცია. Ასევე ხდება ნებისმიერ სიტუაციაში ფინანსური კეთილდღეობის გაუმჯობესება. Წარმატების წარსულის წარმატების დაბრუნება აწყოში და მომავალში. Ოდესღაც ხო ყოფილხართ მაგათად წარმატებული რაღაცა საქმეში, ხო? Მაგრამ ეხლა ვერ ხართ წარმატებული. Ამიტომ თქვენ უნდა გაიხსენოთ აი ის აის მუხტი, როცა გქონდათ თქვენ ადრე, წარსულში და უნდა იგრძნოთ, უნდა დაიბრუნოთ აის მუხტი. Ის შეგრძნებები ეხლაც უნდა იგრძნოთ და იმ მუხტით უნდა იცხოვროთ. აი ამ ფიქრებით, ამ პოზიტივით თქვენ უნდა დაიბრუნოთ ის მუხტი და ის ენერგეტიკა. Მიხვდით ხომ? Როგორც მე მგონი სწორად ხსნი. Აი ესეთნაირად ხდება. Წარსულის პოზიტივის და წარსულის ბედნიერების ისევ იგივე წრეზე და იგივე მუხტით დაბრუნება ეხლანდელ დროში, აწყოში და მომავალში. Ასე რომ მომავალი ჩვენს ხელთ არის, შემოკარგებო. Ყველა კი არ ვამბობ და ეს მე არ მითქვამს, ეს გენიალურმა ჩარლი ჩაპლინმა თქვა და ფსიქოლოგებიც ამას ამტკიცებენ, რომ ჩვენზეა დამოკიდებული ხვალინდელი დღე. Როგორც შევქმნით ხვალინდელ დღეს, როგორც დავგეგმავთ, რა ნაბიჯებსაც გადავდგავთ, აი ისეთი იქნება. Უკუღმართულ ნაბიჯს გადავდგავთ, უკუღმართობას მივიღებთ, სიკეთეს გავაკეთებთ, სიკეთეს მივიღებთ. Სამყარო ესე მუშაობს სარკისებური პრინციპით. Შეიძლება უცბად არ ახდეს ეს ყველაფერი, მაგრამ ეს ყველაფერი ჩვენს მიერ გაცემული ენერგია ილექება სამყაროში და ვიბრუნდება ისეთ დროს, როცა წარმოდგენა არ გვექნება, ისე დროს დაგვიბრუნდება, როგორც დახმარება. Ეს არის რწმენა. Ეს არის დაჯერება. Დიახ, თუ გინდათ თვით დაჯერება, თუ გინდათ ავტოტრენინგი, თუ გინდათ, აი რაც გინდათ ის დაუძახეთ, ასე მუშაობს სამყარო. Და ეს მუშაობს. Ალბათ ყოველ ჩვენთანაც აქვს ნანახი ფილმი საიდუმლო სეკრეტი. Აი ესე ქვია. Შეგიძლიათ დაგუგლოთ, YouTube-ზე ჩაწეროთ. Da, rusul enovanic aris, mă gândesc că cartulat araris natarbniger, englisul enovanic aris, mă usminet, uguret, ragacas gaigept, auzilebat, es aris saidumlo, romelic, upro masonebistvis aris, upro cnobili, masonebistvis, romelic, ce uzliat masebis martva, ai sorit ase ce uzliat masebis martva, masonebis, am principebit, tromat ician, rugur marton, adamienebi. Ეს არის ერთგვარი ფსიქოლოგიური ხრიკი, რომელიც უფრო ჭკვიანი ადამიანებისთვის არის ამოცნობადი. Ეს მუშაობს, ეს რაღაცა ხრიკები, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური.
და გაეცანით ამ ხრიკებს, ეგრეთ წოდებულ ხრიკებს, სხვათა შორის ამ თემაზე არის ვაზიმ ზელანდის ვიდეოებიც, ესეც შეგიძლიათ ჩაწეროთ YouTube-ში და მოусმინოთ, მისგან ბევრი რამე ვისწავლე და აი, რასაც გარიგებთ, რასაც გეუბნებით, სწორედ ეს ცოდნაა. Რასაც ვღებულობ აი ამ ვიდეოებიდან. Დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. Რომ მისმენდით, რომ მიცქერდით, ვისაც გამოწერილი აქვს ტაროს არხი, ვინც ეხლა იწერთ ტაროს არხს, დიდი მადლობა ყველას თქვენ. Და ლაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ და კიდევ ერთი რამ მინდოდა მეთქვა. ვისაც არხსი ამონებთ ჩემი საუბარი, შეგიძლიათ აღარ მომისმინოთ და გახვიდეთ ჩემი არხიდან. Მე არავის არ ვაკავებ. Ვისაც აღიზიანებს ჩემი საუბარი. Კარგით, იმიტომ რომ ასეთნაირად თქვენს ცოდვაში იგდებთ საკუთარ თავს და გარდა ამისა მეც მიგზავნით თქვენს შხამიან ენერგიებს. არ მინდა ხო? Მე კი ვიცი როგორ გავანეიტრალო ეს ენერგიები, მაგრამ აი თქვენ უშველეთ საკუთარ ენერგიებს, იმიტომ რომ ცოდვაში იგდებთ თავს. Მოშურნე ადამიანი საკუთარ თავსაც იწამლავს და სხვასაც ვისკენაც მიმართავს იმ ფიქრებს და იმ ენერგიას. დიდი მადლობა ჩემო კარგებო ყველაფრისთვის, რომ მისმენდით, რომ იყავით ჩემთან ერთად. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, რომელ აპლიკაციაშიც გნებავთ, დამირეკეთ. დავსხდეთ აი ესე, როგორც მხედავთ, ტაროსთან დაასვავთ შეკითხვას. Da, მე ვიქნები როგორც შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. Ამოვიღებ თითო არგანს და გაგცემთ პასუხს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Კიდევ ვიმეორებ, ვინაიდან და რადგანაც ქვეცნობიერი რაღაცნაირად ჩაკეტილი აქვს თანამედროვე ადამიანს, ყოველდღიური ყოფითი პრობლემებიდან გამომდინარე, ჩვენ მივმართავთ ტაროს და ტაროც მუშაობს ასეთნაირად. Იმედია, რომ გამოსწორდება ყველაფერი, უფრო დავახლოვდებით სამყაროსთან, უფრო სულიერებაზეც ვიფიქრებთ და განვითარდებით სულიერად და ჩვენ ტარო აღარ დაგვჭირდება და ეს ძალიან მალე დადგება ეს პერიოდი. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.